სიღნაღის რაიონი სოფელ ხორნაბუჯის მოსახლეობა რაიონის ხელმძღვანელობას უყურადღებობა შეადანაშაულებს. სოფელში, სადაც 150 ოჯახი ცხოვრობს, არც წყალია, არც გზა, არც აფთიაქი, სოფელს არც ექიმი ემსახურება. არ არის ბუნებრივი აირი, ადგილობრივი მოსახლეობა ვერც პრეზიდენტის ნაჩქარი ტრაქტორით სარგებლობს. ზიამაწირიძე უკვე მესამე დღეა წყალს უშედეგოდ ელოდება. ამბობს, რომ სოფლის წყალმომარაგებაზე ყოველწლიურად ადგილობრივი ბიუჯეტიდან სოლიდური თანხა იხარჯება, თუმცა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემა ისევ მოუგვარებელია. წყალი გვაქვს სამ დღეში ერთხელ, ისიც ხან გვეძლება, ხან არა, ზევიდანვე არალი გაკეთებული, ისე რომ ცისტერნაში ვერ ჩადის წყალი და არ აკყოფნის ის წყალი ერთი დღე რომ მოდის. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში უამრავი მოუგვარებელი საკითხია და ხელისუფლების მხრიდან დაპირებების მიუხედავად მდგომარეობა არ იცვლება. ხორნაბუჯამდე მისასვლელი გზა ისეა დაზიანებული, რომ მანქანით 25 კილომეტრიანი მონაკვეთის გავლას 2 საათი სჭირდება. სოფელში, სადაც ძირითადად მიწათმოქმედებას მისდევენ, მოსახლეობა მიწას ისევ ხელით ამუშავებს. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფლის რწმუნებული პრეზიდენტის ნაჩუქარ ტრაქტორს მხოლოდ საკუთარ მეურნეობაში ამუშავებს. არავის არ უნახია ეს ტრაქტორი, რაც ერთი მოხუცი კაცი მუშაობდა, ის დაიღუპა და ეს ტრაქტორი გაქრა. აი ესე ერთი ბეთო ადგილი ვერ დაგვიმუშავებია, რომ აი ჩვენთვის სამყოფი რამე დავთესოთ და რამე გავაკეთოთ. სოფელში დაზიანებულია სკოლის შენობა, საკლასო ოთახების სიმცირის გამო კი ორ კლას გაკვეთილები ერთად უტარდება. ხორნაბუჯელები სოფლის სახელის შეცვლასაც აპროტესტებენ. ბოლო ორი თვეა სოფლის შესასვლელთან გაკეთებულ ტრაფარეთს ხორნაბუჯის ნაცვლად სამრეკლო აწერია. ორი კლასი ერთად არის, ხან იმასაც გაკვეთილებს მასწავლებლები არ ჩედიან და ყურადღებასაც არავინ არ აქცევენ. მეორე და მესამე ერთად, პირველი და მეორე ერთად, ზოგი მაღლა რავი, მე-12 და მე-11 ერთად, არ არის კლასებიო. სად ცხოვრობ ის არ ვიცი, მე ვიცი რომ ხორნაბუში ვცხოვრობ და ჯაფარიძე დაგვიწერეს ადრე. ეხლა ცხოვეთ, მერე გამგებელი მოვიდა სიღნაღის და ცხოვეთ ხორნაბუჯი მიაწერეთ იმ პაფარეძე მეთქი, უთხარი მთელმა ხალხმა. იმათ მივიდეთ და სამრეკლო მიაწერეთ. სიღნაღის გამგეობაში ხორნაბუჯის პრობლემებზე საუბარს თავს არიდებენ. სიღნაღის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა ალექსანდრე ბოქოლაშვილმა მოუწდელობა მოიმიზეზა და მეცხრე აღს კომენტარზე უარი უთხრა.